მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო და ოშო ძენ ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Ამ წუთის სოფელში როგორ ხედავთ, ვინ ხართ საერთოდ, თქვენი ადგილი? Თქვენი ადგილი, თქვენი მისია. Რას უნდა აკეთებდეთ და რას აკეთებთ? Რა გზას გადიხართ? Რა გზით მიდიხართ და რა გზას უნდა დაადგეთ და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ ერთი. პირველი რიგში მოდით შევეკითხოთ. ოშო ძენ ტაროს. Როგორ ხედავთ ტარო? Თქვენ ამ წუთის სოფელში თქვენს პიროვნებას, თქვენს მენტალურ განვითარებას, თქვენს სულს, თქვენს საქმიანობას. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ, აბა ნახოთ ერთი. Პირველ რიგში ეხლა აწყოში ვინ ხართ საერთოდ? ვინ ხართ? Აი აქ ჩანს მოციფულობა, მოციფული. მოციფული ადამიანი. ეს შეიძლება ასაკზე არითქმოდეს, ეს უბრალოდ ადამიანის სული, ხო? ადამიანის სული, რომელიც არის მოციფული, რაღაცა განსაცდელები უნახავს, დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Აი როიტყვიან ერთი წისქვილის ქვარ დატრიალებულა, თორე დანარჩენი ყველაფერი გამოგიცდიათ ცხოვრებაში, ტკივილი, ტირილი, სევდა, დეპრესია და ასე შემდეგ. Aba ნახოთ შემდეგ და ეხლა იცით რა არის, ეხლა თქვენ უკვე ეს არის სულის წრთობა. Ეს არის სულის წრთობა, ეს არის ცისარტყელას დედოფალი, სულის წრთობა. Როცა ადამიანი უკვე ფიქრობს, რომ მე უკვე იმდენი რამე ვნახე, რომ უკვე ჩემს თავს ვაძლევ უფლებას, რომ დავტკბე ცხოვრებით. Გესმით? Და რაღაცნაირად თითქოს გულიც წყდებათ, იცით, რაღაც წარსული ნაბიჯების, ასე ვთქვათ, ძალიან მცდარიც არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი ნაბიჯები გაქვთ გადადგმული, რომ შეიძლებოდა რომ არ გადაგედგათ. Უბრალოდ დატვირთეთ თქვენი ცხოვრება და თქვენი თავი დატვირთეთ ემოციურად, შეიძლება ფიზიკურადაც. Ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ როგორ ხედავთ ამ წუთის სოფელში. Აი აქ ჩანს, ეს არის მიმღებლობა, ადამიანი რომელიც ღებულობს სამყაროდან, სამყაროს საიდუმლოს. Აი ასეთნაირად იწმინდება მისი სხეული, მაგრამ როგორ რაღაცაა, იცით? ღებულობს, აი როგორი მადლი მოდის თქვენზე, ამას შეხედეთ. როგორი მადლი მოდის? Თქვენ არ ღებულობთ ცუც, მხოლოდ კარგს. Აი ორიენტირება გაქვთ მხოლოდ კარგზე, იცით? Აი რაღაც კარგი ჭრილში, სიკეთის ჭრილში ატარებთ ყველაფერს, თითქოს ბოროტებასაც, წყენასაც, არავისი არ ხართ ნაწყენი, ყველას უტევებთ, ნუ რაღაცნაირად. Აი ესე ღებულობთ ყველანაირ, აი ჯერ ერთი შეგახსენებთ, რომ ყველაფერი, ეს წყენა იქნება, სიბრაზე იქნება, თუ რაც იქნება, მოტყუება, გაქურდვა, აგრეთვე ჩვენგან ენერგიების წაგლეჯვა, ეს ყველაფერი არის ენერგიები, ხო? ადამიანებისგან რაც მოდის, აი ეს ქცევები, ეს ყველაფერი არის ენერგიები. Თქვენ ყველას პატიოთ თითქოს რაღაც ისეთი მიმტევებლობა ჩანს თქვენში, არტოვებთ ბოროტებას, არტოვებთ ანგარებას, არტოვებთ ბოღმას. Და მხოლოდ სისუფთავე, მხოლოდ სუფთა ღვთის მადლი. Ვნახოთ შემდეგ, როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ ამ წუთის სოფელში თქვენ ხედავთ, ნახეთ როგორც ქველმოქმედი, როგორც გულუხვი ადამიანი, სიკეთე, სული და გული. Ირგული ნახეთ, შარავანდედი. Ვერ ვიტყვი, რომ მილიონერი იყოთ, მაგრამ რაც გაქვთ, ხართ გულუხვი. აქ წერია გაზიარება. თქვენ უზიარებთ ადამიანს არამარტო, ასე ვთქვათ, სიყვარულს, თქვენს ცოდნას, თქვენს სითბოს, არამედ მატერიალურათაც შეგიძლიათ დაეხმაროთ ადამიანებს. ეს თქვენ მხოლოდ განიჭებთ დიდ სიხარულს და დიდ ბედნიერებას. აი ასე ხედავთ თქვენ ამ წუთის სოფელში, აი ესე ტარო, ასე ვთქვათ. Ნახეთ, თქვენი არსებობა ხართ მარტო. Მარტო გრძნობთ თავს, აი ამ დიდ სამყაროში. ხართ, იცით, რისიმეძე, რომ ერთხელაც გაგიღიმებთ, ერთხელაც მოიცლის თქვენთვის
და გამოჩნდება მოიცლის თქვენთვის სამყარო და მოგივლენთ ბედნიერებას და ეს იქნება ისეთი უტყუარი ბედნიერება რომელსაც იტყვით რომ ტყვილა არ ველოდებოდი აი რაღაც აი ესეთი ვნახოთ აბა ერთი თქვენი წარსული თქვენი წარსული თქვენი წარსული მეგობრულობა ამოვიდა აქ ესეთი არკანი ნახეთ შეხედეთ მეგობრულობა თქვენ ხართ აი ესეთი პიროვნება ხართ ძალიან მეგობრული ჰარმონიზირებული ხასიათებში შეგიძლიათ საერთო ენის გამონახვა სრულიად უცნობ ადამიანთანაც კი და სხვათაშორის ალღოს აღებაც თითქოს რაღაცა მესამე თვალი გაქვთ რაღაც ისეთი გრძნობთ იმ კონკრეტულ პიროვნებას რა წინს რა უხარია რა თემაზე უნდა ესაუბრო რომ წამოიყვანო რაღაც აი ესეთ საუბარზე აი აქ შეგიძლიათ კერ შეგიძლიათ და თქვენ აი აქ ჩანს დობა მიმდობი ადამიანი ხართ მიმდობი ნუ იმდენად რამდენადაც გაძლევთ ამის უფლებას ამის საშუალებას თქვენი ხასიათი თქვენ ხართ დარწმუნებული რომ თქვენი ხასიათიდან გამომდინარე არავის სურვილი არ გაუშვება რომ გიღალატოთ და ცუდი გაგიკეთოთ ნუ რაღაცნაირად აი ესეთ ნაირად ჩანხართ თუმცა გადამეტებულად ნუ იქნებით საკუთარ თავში დარწმუნებული იმიტომ რომ თქვენი ხასიათით შეიძლება ისარგებლონ ადამიანებმა. Აი აქ ჩანს თავიდან დაბადება. Შეიძლება ითქვას რომ აქამდე თქვენ თითქოს თვლემდით რაღაცა ძილღვი ძილში იმყოფებოდით. Ეხლა დადგა დრო როცა თქვენ უნდა გამოიღვიძოთ და გააცნობიეროთ თუ რა გზა გაგივლიათ. თქვენ რომ გონიათ რომ ძალიან სწორი გზა გაგივლიათ და ძალიან სწორად გიცხოვრიათ სულაც არ არის მასე. ძალიან სწორი ცხოვრებაც როგორ გითხრათ იცით ზოგჯერ ადამიანს გადაახვევინებს ხოლმე გზიდან თქვენ რომ გონიათ რომ სწორი გზით გიცხოვრიათ და რაღაცა წესების მიხედვით და რაღაცა დოგმების მიხედვით რა მიიღეთ თქვენი ცხოვრებისთვის რა მიიღეთ სასარგებლოდ ამისათვის ხო აი ამაზე უნდა დაფიქრდეთ იცით ამაზე უნდა დაფიქრდეთ იმიტომ რომ აი რაღაცა წესების და ტრადიციების და დოგმების მიხედვით ცხოვრება ზოგჯერ ადამიანის პირად ცხოვრებას აზარალებს და ძალიან სერიოზულადაც აზარალებს. ამიტომ უნდა იცხოვროთ ისე, როგორც აი თქვენ სულს სჭირდება, თქვენს პიროვნებას სჭირდება და არა დოგმების მიხედვით და არა ტრადიციების მიხედვით. თქვენზე უკეთესად ვინ იცის რა გჭირდებათ, თქვენზე უკეთესად ვინ იცის თქვენი ცხოვრებისთვის რა არის საჭირო. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რა არის თქვენი ცხოვრებისთვის საჭირო, რას გირჩევთ? Უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში დრო, რომ იფიქროთ პირად ბედნიერებაზე. დადგა დრო, უკვე მოვიდა დრო და მე მგონი დროა, რომ ამაზე იფიქროთ. სამიანის თასები ჩანს, აქ ჩანს თქვენი ბედნიერება და თქვენთან ერთად სხვა ადამიანებიც იზეიმებენ. მე ამბოხე სული, აქ ჩანს სიმართლისთვის მებრძოლი ადამიანი. თქვენ სავარაუდოდ ხართ ესეთი. თქვენ აწყვიტავთ ამ ბორკილებს, რომელსაც თვლით, რომ აი ეს გისხუდავთ თქვენ რაღაცნაირად ბედნიერების გზაზე და ბედნიერების პალასაზე გასვლას. საკუთარ თავს ეტყვით, რომ არაფერი არ მოგიტანათ ასეთმა ცხოვრებამ და ბოლოს ხომ შეიძლება რომ რაღაცა შეუცვალო, რომ მეც გავიხარო. აი ზუსტად აი ამ გზაზე გადიხართ თქვენ. მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი. მე მგონი ხედავთ, ეს არის გრძნობები, ეს არის სიყვარულის, ასე ვთქვათ, სიყვარულის უფლებას აძლევთ საკუთარ თავს და ეს ძალიან კარგია. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ აქ ჩანს დიდი გრძნობები, დიდი სიყვარული, ურთიერთ გაცნობა, ურთიერთ, როგორ გითხრათ იცით, აი ხასიათების გაცვლა, გამოცვლა, აზრების გაცვლა, გამოცვლა, ფიზიკურ სხეულ, ფიზიკურად და სულიერად დაკავშირების სურვილი, ნუ აი ეს რაღაცა, ეს ყველაფერი ჰარმონია, ჰარმონიაში მყოფი ურთიერთობა გელოდებათ. Და ვნახოთ პერსპექტივა რამდენად გაამართლებს ეს ურთიერთობა. აქ ჩანს დიდი სიყვარული, დიდი გრძნობები. რამდენად გაამართლებს 21 არკანი. თქვენზეა დამოკიდებული.
თლიანად თქვენზეა დამოკიდებული, როგორ მიიღებთ აი ამ შანსს, ამ პერსპექტივას, რომელიც მოდის თქვენკენ. Ერთი ფაზლი აკლია მხოლოდ იმ ბედნიერებისთვის, ამ კონკრეტულ პიროვნებას, ვისაც ვესაუბრები ახლა. Ერთი ფაზლი აკლია და ეს ფაზლი თქვენს ხელთ არის. Თქვენ შეგიძლიათ ეს ფაზლი მოათავსოთ და, ასე ვთქვათ, დაიყენოთ ცხოვრებაში ბედნიერება. Თუ თქვენი სურვილი არ იქნება ეს ფაზლი ვერ მოთავსდება თავის ბუდეში, ხო? მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ცხოვრებაში დაიყენებთ თუ არა ამ ბედნიერებას. Ეს რაც შეეხება ოშოძენ ტაროს. Ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს. Რამდენად ადასტურებს ან უარყოფს ამ ინფორმაციას, რაც ოშოძენ ტარომ გვითხრა. Როგორ ხედავთ თქვენ სალვადორ დალის ტარო? Am წუთის სოფელში ვნახოთ, როგორ ხედავთ, ვინ ხართ, რა ხართ, რა გინდათ, საიდან მოსულ ხართ, საით მიდიხართ. Ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ წუთის სოფელში. Აჰა, ეს არის შეუმდგარი ადამიანი, ეს არის დაუღვინებელი ადამიანი, რომელიც მხოლოდ აი ამისთვის ცხოვრობს, რომ მონეტა, რომ ფინანსური რაღაცა სარჩოზე იფიქროს, ფინანსურ კეთილდღეობაზე იფიქროს, ამ პიროვნებისთვის, ანუ თქვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტი კი არა და საფიქრალი არის ფინანსები, მხოლოდ და მხოლოდ ფინანსები. Და ნახეთ მეორე მხარეს რა მიყურებს. Მეორე მხარეს მიყურებს ადამიანი, რომელსაც თითქოს არ გამოსდის არაფერი ქალებთან მიმართებაში. Შეიძლება ეს თქვენ იყოთ მამაკაცი. Თუ ქალბატონი მიყურებთ, მაშინ ქალბატონო თქვენ ახართ. ქალბატონი, რომელსაც არაფერი არ გამოსდის პარტნიორთან, საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელთან. Რატომ? Დაფიქრდით, აბა, რაშია საქმე? Შეიცანით საკუთარი თავი, მიაძიეთ, აბა, ჩაიძიეთ, თქვენს ხასიათებში შეძვერით. Ასე ვთქვათ, დაათვალიერეთ, გადახედეთ თქვენს ნაბიჯებს და ყველაფერს მიაგნებთ. დარწმუნებული ვარ, ყველაფერს ამოიცნობთ. Ამდენთაც ჩვენს ხელში არ არის ჩვენი სხეული, ჩვენი ტვინი, ჩვენი აზროვნება. Ჩვენზე უკეთესად ვინ იცის, რა გვჭირდება ჩვენ და ჩვენი ნაკლოვანებები. Ჩვენზე უკეთესად ვინ იცის? Არც არავინ. Და ვნახოთ აბა თქვენი მომავლის პერსპექტივა. Თქვენი მომავლის პერსპექტივა, ოშოძენ ტაროში მშვენიერი პერსპექტივა მოვიდა თქვენთვის და ვნახოთ აბა სალვადორ დალის ტარო რა პერსპექტივას გეუბნებათ. Როგორ ხედავთ ამ წუთის ოფელში და თქვენი პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა ვნახოთ. თქვენი მომავლის პერსპექტივა, აქ ჩანს რვიანის მონეტები, აქ ჩანს აი რაღაც ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი უნდა გამოვიდეს, აი ამ რაღაცა სიბნელე კი არ არის და რაღაცა ერთფეროვნება, სტაგნაციური მდგომარეობა, დაგუბებული ენერგეტიკა, გესმით? დაგუბებული, რაღაცა შეგუბებული ენერგეტიკა, როცა არაფერი არ იძვრის. Ეს თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. მოქმედება, აქტივობა, მხოლოდ და მხოლოდ აქტივობა. Da, იცით რა არის, აქტივობასაც გააჩნია, თქვენ უნდა იცოდეთ როგორ რეაქტიურობთ. Თუ ერთ ადგილზე დაიწყებთ სიარულს, ეს არაფერი არ არის, ხო? უნდა გადადგათ ძალიან ისეთი თამამი ნაბიჯები წინ მომავლისკენ. Აქ ჩანს ესეთი შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები არის ბევრი პრობლემის გადალახვა და სხვათაშორის მშვიდობიანად გადალახვა. Ამაში თქვენ გეხმარებათ სამყარო, ამ პრობლემების დაძლევაში, ამ პრობლემების გადალახვაში. სინათლისკენ ბრძოლა, სინათლისკენ სვლა. თქვენ გამოგივათ ეს ყველაფერი. Აგრეთვე აქ ჩანს უკან მიყურებს, აი დასტის უკნიდან მიყურებს ორგულობა. Თქვენ ქონიათ ორგულობა ცხოვრებაში, ქონიათ ეს გამოცდილება, სხვათაშორის ძალიან მტკივნეული გამოცდილება. Და ვნახოთ ერთი სალვადორ დალისაგან პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა, ბედნიერი პერსპექტივა, რამაც უნდა გაგაღიმოთ და გაგაბედნიეროთ თქვენ. ნახოთ. მომავლის პერსპექტივა, ტრიუმფალური სვლა, აი ჩემოკარგო. ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება, გამარჯვების საზეიმო სვლა ჩანს აქ. გესმით? საზეიმო სვლა ჩანს და
აქ უკვე მთავარია რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს პოზიცია, რომელსაც თქვენ მიაღწევთ თქვენ ცხოვრებაში, მომავალში ვამობ, რომ მიაღწევთ თქვენ ამ რაღაცა პოზიციას. ეს არ უნდა ჩამოიშალოს არავითარ შემთხვევაში. უნდა გამყარდეს და უნდა იყოს მტკიცე. რამდენადაც რატო ვამობ ახლა ამას, იმიტომ რომ თქვენ ვიღაცების დახმარებით, ვიღაცების მხარდაჭერით ახდენთ აი ამ ტრიუმფალურ სვლას, ანუ აღწევთ რაღაცას. Da, ușurat își îi rămâne gavidrent cu niște scorbi, dar nu am dat cetăm situația, am poziția se, am dat cetăm, când am schițat, am poziția se, dar ce n-a, ai am simagleze, dar ce n-a. Ha, mă cred ai acești situații, at cu niște, mi da gătirat, chance, triumfalori sulat, na, cu niște moți pulobați chance, mama valși, bătineri bați chance. Da, dar ce n-i așa, dacă ce n-i așa, rom își puzzleț, bătineri bătut când dai genot, rătz camut să ia puzzle, bolu puzzle, dai genot, bătineri bătă, amase uari artcvat, ai ese, vela suna bătineri bătă, și îl bătut câte va, răscuia uari utcă, bătineri bătă minda, ibatona, tot când își survili cineva, șețulit, tot când scurs, da, gădat gavt nabi jeps ise, da, im gzaze găhualt, romeli gzat, mige cu an tot când adzram de. Ai scuenzia de amogide bun. Madloba ce mu carge boro misminet, ca inșalat aro, irtit aro, meoret aro, sa jarot, tkventui sugur credat aro, amt uti sopelci, tkveni perspective bit, tkveni betinereba, ați osta momavlis betinerebe sugur credat staro. Didi madloba rom igavit ce mta nerta, didi madloba rom icert taro sarhs da gamut erili gagut, didi madloba tkven vinst umrist atusit hartsta mismendit sa mi urebdit, ehlam tutas. Გამოიწერეთ აროსარხი და დალაიქეთ ვიდეო რამდენადაც თითო თქვენ დალაიქებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის თქვენთვის აროსვის და აროს არხის წარმატება განვითარებისთვის რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 Da mirecet, da mi mesijet, da ut 4 saati, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, sadats gnebat, romelits mogexeltebat, romeli aplikatsiats gaqt mobilurebshi, da mirecet, da mi mesijet, da dasvit shegitqvebit arostan. Tkven iknebit shemkitqvelits da tkven iknebit mosaubrets arostan. Mem kholot shuamavali viknebit tkvensa da aros shoris. Ai ase, mimdinarobs, chemtan, personalura taros kartis gashla. Shegitqvebi ari sheuzghudavi. Saubari mimdinarobs 40 tsuti da am 40 tsutis ganmavlobashi tkven shegizliat dasvat shegitqvebi da miigot pasukhebi. Passe da droze shevtankhvdebit piradat rotsa damirekalt an dami mesijebt. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს თუ შეგახსენეთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343 ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. Გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.